Ახალი შემეცნებითი ალმანახი სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს ახალი გამოცემის ჰერალდის პრეზენტაცია გაიმართა. ალმანახის ავტორი პარლამენტთან არსებული ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭოა. სტატიები საქართველოს სახელმწიფო და სამხარეო გერბებზე, ცნობილი მკვლევარების პუბლიკაციები, ქვეყნის შეერაღებული ძალების სიმბოლიკაზე და ჰერალდიკის ზოგადი კანონები, ასეთია გამოცემის პირველი ნომერი. ავტორები ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის ალმანახი საქართველოში პირველად გამოიცა. ჩვენ ბევრს ვუშავთ, ბევრი გეგმა გვაქვს, მაგრამ კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით ვაპირებთ წელიწადში სულ ორი ნომერი გამოვიდა, წელს კიდევ მეორე ნომერიც გამოვცეთ. მთავარი არის, რომ მოხდეს ახალგაზრდობის დაინტერესება. ძალიან საინტერესო გამოფენაა ესეთი ჩვეულებრივი მაყურებლისთვის, რომელსაც წარმოდგენა რა აქვს ჰერალდიკაზე. დაინტერესებული ვარ, ძალიან მიხარია, რომ იმართება მსგავსი ღონისძიებები, ძალიან კარგი იქნება, თუ კიდევ ბევრი ცნობილი ადამიანების გამოფენები გამართება.